ვისაუბრებთ იმაზე, როგორ შეიქმნა ქვიარ თეორია, როგორც პასუხი უფრო ლიბერალური მიდგომის მქონე LGBT, ანუ უფრო მეტად ლესბოსელი და გეი მოძრაობების აქტივობების მიმართ და რა გააკეთა, რა შეცვალა იმ ხედვაში, როგორც ჩვენ დღეს უყურებთ აქტივიზმს, როგორც ჩვენ დღეს უყურებთ იდენტობას, როგორც ჩვენ დღეს უყურებთ ჩვენი ბრძოლის არეალს. დავიწყოთ ახლა თავიდან. ჩემი ლექსის სტრუქტურა ესეთი არის, არ ვიცი და მე შეიძლება შევცვალოთ გზაში, მაგრამ ამ წუთას მე რაზეც მინდა გელაპარაკოთ, არის მეტნაკლებად სამი საკითხი. ერთი არის ის ძირითადი განშვებები, რასაც ლესბოსელი და გეი გამათავისუფლებელი მოძრაობა ეყრდნობოდა. მე ამის კრიტიკა, როგორც ესეთი ლიბერალიზმის კრიტიკა და იდენტობის პოლიტიკის კრიტიკა და ქვიარ თეორიის პასუხი სწორედ ლიბერალიზმსა და იდენტობის პოლიტიკაზე. და მინდა რომ მოგვიყვანოთ რამდენიმე მაგალითი, რას ნიშნავს ეს ქვიარ თეორია თარგმნილი აქტივიზმში, ანუ როგორ შეიძლება გააკეთო აქტივიზმი ამ რაღაცა ლიბერალური და იდენტობის პოლიტიკის საშუალებების გვერდის ავლით. და ბოლოს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ასევე, მინდა გელაპარაკოთ თვითონ ქვიარ თეორიის როგორც ასეთის კრიტიკაზე. იმიტომ რომ მე რასაც უყურებ დღეს საქართველოში, ჩვენ რაღაცები გვიან შემოდეს ხოლმე, იმიტომ რომ მე მგონია რომ ეს კრიტიკა 90-იანების კრიტიკა არის, მაგრამ მე რასაც უყურებ დღეს საქართველოში, ძალიან ხშირად ადამიანთა კონკრეტული ჯგუფები ქვიარ იდენტობას, რაც ასევე პრობლემური ცნებაა, რასაც ახლა ვნახავთ ლექციის განმავლობაში, ან ქვიარ პოლიტიკას იყენებენ, ან არტიკულირებენ როგორც რაღაცა პროგრესულ, აი უფრო განვითარებულ, უფრო მეტის მცოდნე იდეებს. რაც თავისთავად ძალიან პრობლემური არის ზუსტად იმ კოლექციონერების თუ იმ ღირებულებების გამო, რასაც ქვიარ თეორიის დამფუძნებლები ეფუძნებოდნენ თავის დროზე. ამიტომაც მე მგონია, რომ აი ეს რაღაცა პროგრესულობის და განვითარებულობის და განათლებულობის ნარატივი სამ ლექციის განმავლობაში უნდა კითხვის ნიშნის ქვეშ დავაყენოთ, იმიტომ რომ მე მგონია, რომ ეს ძალიან ცუდ რაღაცებს უკეთებს იმ მიღწევებს, რაც ქვიარ აქტივისტებმა აქამდე მიიღეს. კარგი, რო დავიწყოთ ახლა თვითონ LGBT აქტივიზმზე, რაზე დგას LGBT აქტივიზმი, მეინსტრიმული LGBT აქტივიზმი, რაზე იდგას 50-იანი თუ 50-იანი წლებიდან და რაზე დგას დღემდე. მე ვერ ვიტყვი, რომ ქვიარ თეორია მოახერხა ის, რომ მეინსტრიმი გამხდარიყო, თუმცა მისი რაღაც ასპექტები მეინსტრიმში შეიჭრა და მე ამაზეც ვილაპარაკებ, მაგრამ როცა ესე მეინსტრიმულ ლესბოსურ, გეი, ბისექსუალ და ტრანსგენდერ, ქვიარ და ინტერსექსუალ მოძრაობაზე ვილაპარაკობთ, ძირითადი დაშვება აქტივიზმისთვის არის ასეთი, რომ არსებობს რაღაცა უკვე არსებული კოლექტიური ერთობა, უმცირესობა, რომელიც იჩაგრება და ამ უმცირესობის უფლებების დასაცავად უნდა ვიბრძოლოთ. გარდა ამისა, მეორე დაშვება, რომელსაც LGBT აქტივიზმი, მეინსტრიმული LGBT აქტივიზმი ეფუძნება, არის ის, რომ მნიშვნელოვანი არის ადამიანის უნიკალობა, მნიშვნელოვანი არის ის, რომ განსხვავებული აქვს ცენტ პატივი, ეს რაღაცა ლიბერალური ღირებულებებია და მნიშვნელოვანი არის, რომ ვიბრძოლოთ ადამიანის უფლებების, ადამიანის უფლებებისთვის და თანასწორობისთვის, ხო?
ეს რასაც ნიშნავს არის ის, რომ ყავს ასეთი დომინანტი და უმცირესი ჯგუფი, უმცირესობა ჯგუფები, რომლებიც დაჩაგრულები არიან და ახლა ესენი ერთმანეთს უნდა გავუთანაბროთ, თანასწორები უნდა იყვნენ, როგორც ესეთი. შემდეგ ესეთი ძალიან ძლიერი დისკურსი ლგბტ მოძრაობაში არის ტოლერანტობის დისკურსი, რაც ნიშნავს, რომ ჩვენ უნდა შევიწყნაროთ ყველა ჩვენგან განსხვავებული, რასაც ასევე მერე ბევრი კრიტიკა მოყვა, იმიტომ რომ თვითონ ცნება ტოლერანტობა პრობლემური ცნებაა. ეს ნიშნავს არა იმას, რომ შენ სოლიდარული ხარ, ანუ ხარშ უჭერ იმას, ვინც ჩვენგან განსხვავებული მიმდლად მიგაჩნია, არამედ მას იტანი. თვითონ ცნება სიტყვა ტოლერანტობა ესე აღიქმება, ხო, როგორც ატანი. ლგბტ მოძრაობა ძირითადად თავიდან რასაც აკეთებდა იყო, რომ ცდილობდა დაემტკიცებინა, რომ ჰომოსექსუალი, ბისექსუალი და ტრანსგენდერი ბოლო დროს, მაგრამ ძირითადად ჰომოსექსუალი გეი კაცები და არა ყველა კიდე ლესბოსელი ქალების პრობლემებიც ვიან დაიდგა დღის წესრიგში, არიან ისეთივე ნორმალურები, როგორც ჰეტეროსექსუალები. ფსიქიკურად ისეთივე ნორმალურები, რომ ჰომოსექსუალობა არ არის გადახრა და დაავადება, რომ ისინი არ არიან მოძალადეები, ამიტომაც ისინი საზოგადოება უნდა მიიღოს და თავის გვერდზე დაისვას მაგიდაზე. უხეშად რომ ვთქვათ. აი ამ პრაქტიკის, აი ამ ნორმალურობის მტკიცების დღის წესრიგს ძალიან დიდი ისტორია აქვს, ხო? იქ ფაქტიურად ლგბტ მოძრაობა დაშენებული არის კვლევებზე, რომლებიც ნორმალურობის მტკიცებას ეფუძნება. ხო, ეს პირველი კვლევა თუ გახსოვთ, იყო ეველინ ჰუკერის კვლევა 50-ში, სადაც ამ ქალმა პირველად აკეთა კვლევა, სადაც შეადარა გეი კაცები და ჰეტეროსექსუალური კაცები და თქვა, რომ მათ კოგნიტურ უნარებში განსხვავება არ არის შემეცნების და გარემოსთან მორგების უნარებში და ეს იყო იმ დროს რევოლუცია, რომ აი წარმოიდგინეთ. ეველინ ჰუკერი, ესეთი მკვლევარი ამერიკელი, ამერიკაში ხდება 51-ში. მე ეს კვლევა თავისთავად კიდე გაკრიტიკდა, იმიტომ რომ მან რაც განგააკეთა რეალურად კვლევის შერჩევა შეცვალა. იმიტომ რომ ანანდე ლგბტ ადამიანებსაც კვლევები კეთდებოდა ციხეებში, ან ფსიქიატრიული პაციენტებში, ან ასე შემდეგ რა, ისედაც მარგინალიზებულ ჯგუფებში. და მან თითქოს რეპრეზენტაციული შერჩევა წარმოადგინა, ხო? ესეთი განათლებული, თეთრკანიანი, მაღალი სოციალური კლასის კაცებთან გააკეთა კვლევა. მე ქვიარ აქტივისტებმა აქტივისტებმა პრინციპში ეს კვლევაც გააკრიტიკეს, იმიტომ რომ რაც ეველინ ჰუკერმა გააკეთა, ეს კი არ იყო რომ ესე ამბობენ ოფიკოში, ის კი არ იყო რომ თქვა რომ გეებსა და ჰეტეროსექსუალებს შორის მაინც და მაინც განსხვავება არ არის. გეი კაცის ესეთი ნორმატიული ხატი შექმნა, ანუ კონკრეტული გეი კაცები დასახა რეპრეზენტაციულად მთელი ლგბტ ადამიანების ერთობის. და აი ამ რეპრეზენტაციულ თეთრკანიან გეი კაცებს მე ვილაპარაკებ, როცა ქვიარ კრიტიკაზე გადავალ. და ლგბტ აქტივიზმი ეფუძნება იდეას, რომ აი ეს კოლექტიური ჯგუფი არსებობს, რომელსაც კოლექტიური ჯგუფი არსებობს სექსუალური ორიენტაციის ნიადაგზე, რომელიც არის აუცილებლად თანდაყოლილი და მყარი, და რომ სექსუალური ორიენტაციის ნიადაგზე ჩაგვრა არის მიუღებელი. აი სწორედ ამას ნიშნავს იდენტობის პოლიტიკა, როგორც ესეთი, ხო? იდენტობის პოლიტიკა ნიშნავს, რომ მე ჩემ ერთ იდენტობის შრეს ვიღებ ჩემი სოციალური ჯგუფისთვის, რომელსაც ამ იდენტობის ნიშნით მივეკუთვნები ბრძოლის იარაღად. პრინციპში მე მგონი ეს არის ის, რითაც მეტნაკლებად შეგვიძლია შევაჯამოთ ეს თეორიული დაშვებები, რასაც ლგბტ აქტივიზმი დგას. ახლა რა გააკეთა ლგბტ აქტივისტმა, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრს გავაკრიტიკებთ ამ ლექციის განმავლობაში ლგბტ აქტივისტს, როგორც ასეც ან ლესბოსელ და გეი აქტივისტს, უფრო ზუსტად რომ ვთქვათ, ეს იდენტობის პოლიტიკას, როგორც ასეც, მაგრამ არ შეიძლება რომ არ აღმოჩნდეს, რომ სინამდვილეში ძალიან ბევრი რამე შეცვალა დასავლურ სამყაროში და არა მხოლოდ დასავლურ სამყაროში. პირველ რიგში რაც გააკეთა იყო, რომ მართლა მეტნაკლებად მოახერხა ამ თავისი გადაღებული ტოლერანტობის გაზრდა, მეტად თუ ნაკლებად რაღაც თემებზე, რაღაც სოციალურ საკითხებზე, იმ ტიპის ჩაგვრებზე, რომელსაც ლგბტ ადამიანები ყოველდღიურად განიცდიან, სასაუბრო სივრცე გახსნა. თუ ეს მანამდე მეტად უფრო მეტად ტაბუირებული იყო, ახლა ჩვენ შეგვიძლია ამ თემაზე ვილაპარაკოთ და დავაკრიტიკოთ პოლიტიკა, როგორც ესეთი, ხო? აი ამ კრიტიკის საფუძვლის შექმნაც პრინციპში ლესბოსელი და გეი განთავისუფლებელი მოძრაობის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიღწევაა. რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი გააკეთეს, არის რეალურ არსებულ სახელმწიფოებში ძალიან რეალური საკანონმდებლო ცვლილებები. ჰომოსექსუალობის დეკრიმინალიზაცია იქნება ეს, სექსუალური იდენტობის საფუძველზე დისკრიმინაციის აკრძალვა იქნება ეს,
შვილის ყოლის უფლება იქნება ეს და ახლა უკვე თანამედროვე სამყაროში დღის ნომერ პირველი დღის წესრიგში მდგარი ქორწინების უფლება ან სამოქალაქო ერთობის შექმნის უფლება შენივე სქესის პარტნიორთან, ხო? მეტნაკლებად მაინც მოხერხდა ის, რომ სხვადასხვა საზოგადოებებში, დასავლურ საზოგადოებებში, საზოგადოების კონკრეტულ ჯგუფებში მაინც ცნობელობა უფრო გაზრდილია, ვიდრე ადრე იყო. და რაც ნამდვილად ძალიან ღირებული გააკეთა ლგბტ მოძრაობამ, იყო ის, რომ აი მასობრივი კვლევა და მასობრივი აქტივიზმი გახადა შესაძლებელი და ეს იყო ძალიან ხილვადი. შესაბამისად, აი მოძრაობებმა შექმნეს იმის საფუძველი, რაზეც მერე შეგვიძლია ვთქვათ, რომ რის კრიტიკადაც შეიქმნა ქვიარ თეორია ამის მერე. როგორ შეიქმნა, ამაზე მერე კიდე მოგებავდეთ. ახლა რაც მინდა რომ გავაკეთო არის რომ როგორ დაიწყო, ანუ რა კრიტიკებით დაიწყო ქვიარ თეორია ამ ლგბტ მოძრაობის მიღწევების ნელ-ნელა დეკონსტრუქცია. რაც მოხდა სინამდვილეში, ანუ ქვიარ თეორია საიდან წეყრება საფუძველი არის, რომ 80-იან წლების ბოლოს, 70-იან წლებში ამერიკაში არის შიდსის კრიზისი. ეს შიდსის კრიზისი ყველაზე მეტად პრინციპში ვნებს ძირითადად კაცებს და ლესბოსელ ქალებს, მართლა ყველაზე მეტად ვნებს და ისინი ასევე გახდნენ საჯარო პოლიტიკაში განტევების ბაცები. ისინი ასევე გახდნენ დამნაშავეები შიდსის ვირუსისთვის იმდროინდელ დისკურსში. რაც მაშინ მოუწიათ, რომ გეიკაცებს გაეცნობიერებენ, ძირითადად გეიკაცებს, იმიტომ რომ ამ დროს ძირითადად მოძრაობებს კაცები უდგანან სათავეში. მოუწიათ გაეცნობიერებინათ, რომ აი ეს მთელი მიღწევები, მთელი ცხოვრება, რომ იბრძოლა ეს აქტივისტებით, მიაკეთეს, კვლევები ატარეს და ჩათვალეს, რომ შეეძლოთ, რომ ახლა რესპექტაბელურად მცდარიყვნენ ერთი და იგივე სადისკუსიო ნადიდასთან, თავისივე რანგის სხვა ჰეტეროსექსუალ კოლეგებთან ერთად, უცებ აღმოჩნდა, რომ აი ეს მიღწევა არის ტყუილი, იმიტომ რომ სინამდვილეში შენ არ ჩაფერისუფლებას, არც მოსახლეობას არ ადარდებ, რა მაინც შენ ხარ დამნაშავე, მაინც შენ ხარ გარყვნილი, მაინც შენ ხარ ის, ვინც ყველაზე მეტად ზარალდება და მაინც ყველაზე მეტად ეზისხებათ. და ამ დროს მოხდა ის, რომ აი რა შეგვეშალაო და იწყეს ამაზე ფიქრი, რა აი თვითონ აქტივისტებმა დაიწყეს, რომ აი რა მოხდა ისეთი, რომ ჩვენ გონია, რომ რაღაცებს თითქოს მივაღწევთ, მაგრამ რეალურად ამ საზოგადოებაში ჩვენ მივარ, მიმღებლობა არ გაზრდილა, არაფერი არ შეიცვალა, რაღაცები ისევ პრობლემები, ისევ პრობლემაა. აი ამ საფუძველზე იწყება კრიტიკა და ამ კრიტიკის მოკლე შემაჯა მოკლე არა ერთ დიდი ციტატა მაქვს მოყვანილი. ფიქსი ციტატა მაქვს მოყვანილი. ბატლერის. არა, ბატლერის პერაფრაზია. ბატლერი არის ერთ-ერთი ფემინისტი ქვიარ მწერალი, რომელიც ძალიან ისე დაწერილია. ქვიარ თეორეტიკოსების მიერ დღემდე ძალიან უყვარდა. რას ამბობს ბატლერი ეს მოკლე ციტატას გეტყვით და მე ნელ-ნელა განვიხილოთ ეტაპობრივად რა არის ლგბტ მოძრაობის კრიტიკა. პირველ რიგში არის რა ვითარით, იმიტომ რომ ინგლისური ციტატა მაქვს რატომაც. მაშინ როდესაც ფოკუსირებას აკეთებ კონკრეტულ და წვრილ პოლიტიკურ მიზნებზე, როგორიც არის რაღაცა კონკრეტული უფლებების და თავისუფლებების მოპოვება, ასევე მნიშვნელოვანია და ვინახოთ, რომ აი ამ პრობლემების მიზეზები საფუძვლები არიან ძალიან საფუძვლიანად გამჯდარი ფართო სოციალურ სტრუქტურებში, რომლებიც განსაზღვრავს, რომელიც განსაზღვრავს სხვადასხვა ჯგუფებს ან სხვადასხვა იდენტობებს კონკრეტული მანერით, მათ უკეთებს ნატურალიზებას და ესენციალიზაციას და მათ შორის იერარქიას ინარჩუნებს სწორედ ამ დეფინიციების წყალობით. ამის გამო taking for granted აპრიორი მიღება ამ დეფინიციების და ამ კლასიფიკაციის გამოყენება პოლიტიკური აქტივობისთვის დაჩაგრული ჯგუფის მიერ შეიძლება ასევე გახდეს ჩაგრის სისტემის შენარჩუნების საფუძველი. ეს არის ესეთი ციტატა, რომელიც ალბათ ისე ცოტა უფრო კომპლექსურია და ამიტომ თან გავშლით მერე შემდეგ განვითარებაში, რაც გულისხმობ. პირველ რიგში, აი ეს ციტატა რომ დავშალოთ და საბოლოოდ რომ ისგან აზრი გამოვიტანოთ, პირველ რიგში ქვიარ თეორეტიკოსებმა დაიწყეს ლიბერალიზმის, როგორც
ideologiis, an rogorc brzolis sauketeso ierarhis kritika. Liberalizmis, romelis rogorc vtkvit, adamians unikalobas da adamians uplebebs da ganzkhovebulobis pativistsemas usvams khas. Rasats amboben kritikosebi, არის ის, რომ ეს ღირებულებები განსხვავებულობის პატივისცემა, როგორც ასეთი საკმარისი არ არის თანასწორობისთვის. იმიტომ, რომ რაც ამ ციტატაში ჩანდა, თუ ჩვენ ვამბობთ, რომ მოცემული სოციალური წესრიგი, რაც გვაქვს, ისეთი სოციალური წესრიგია, რომელიც ნორმალურია და ნატურალურია და ბუნებრივია და ასეც უნდა იყოს და განსხვავებულებიც უბრალოდ უნდა მივიღოთ, ჩვენ ყოველთვის მინარჩუნებ ამ სექსუალობის შემთხვევაში ჰეტეროსექსუალობას როგორც ნორმას და არაჰეტეროსექსუალობას როგორც არანორმას. ანუ ვქმნით ესეთ დიქოტომიას და ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ მე რომ ეს არანორმა როგორღაც ნორმა გავხადოთ, მაგრამ არასდროს ვაპრობლემატიზირებთ ამ ნორმას როგორც რეალურს და ამიტომ ეს იერარქია ყოველთვის დარჩება. ხო? ამ ლოგიკით ყოველთვის იქნები მეორადი, ყოველთვის იქნები დამატებული, ყოველთვის იქნები რაღაცა თუ სარგებლო და ყოველთვის უნდა ამტკიცო, რომ შენც კარგი ხარ. აი ეს იერარქია ნორმალურ კატეგორიას, რომელიც კატეგორიაც არის, ხო? ჩვენთვის ჰეტეროსექსუალობა კატეგორია არ არის, ჰეტეროსექსუალს არ ჭირდება რომ თქვას, რომ მე ჰეტეროსექსუალი ვარ, მხოლოდ ჰომოსექსუალობა კატეგორია, ხო? იმიტომ რომ ის ისეთი დომინანტია და დომინანტობას აქვს ეს ფუნქცია, რომ ისე ნატურალიზდება, რომ შენ ვერ ხდება, რომ ხდები, რომ ისი მარკირება შეგიძლია. და ამის ძალიან კაი მაგალითი არის სექსუალობას რო თავი დავანებოთ, უფრო ესე ზოგადად რო დავინახოთ, ყოველ ჩავკანიანი აქტივისტების კრიტიკა დასავლური სამეცნიერო საზოგადოების, როცა აკრიტიკებენ დასავლურ სამეცნიერო საზოგადოებას, რომ იმაში რა ქვია მაგალითად, არ ვიცი, პარიზში ან რომელიმე ესეთ რა ქვია ძირძველ დასავლურ ქვეყანაში აწყობს სამეცნიერო კონფერენციას, სადაც რომელიც რა თქმა უნდა თეთრკანიანი ფრანგი ან ინგლისელი აკადემიკოსების მოწყობილია, რა თქმა უნდა ძირითადი ლიტერატურა, რომელიც განხილული იქნება მათია, მაგრამ მე იმისთვის, რომ ეს მულტიკულტურული გარემო და განსხვავებულობის პატივისცემა შეინარჩუნონ, მოიწოვე ერთ შავკანიანს, ერთ ინდოელს, ერთ გეის, რომელთაც კიდე ეს გარეგნობით უნდა ეტყობოდეთ კიდე, რომ ცოტა განსხვავებულები არიან, რომ მაინც და მაინც ეს რაღაცა იერარქია კარგად არ დაიღო, ეს ხო, და მათ წარმოადგენ როგორც ეს რეპრეზენტაციულს მთელი რასის, ან რეპრეზენტაციულს მთელი ლგბტ ადამიანების ერთობის, ხო? და ამ დროს ყოველთვის იცი, რომ ის განსაზღვრავს ღირებულებებს, მისი თამაშის წესებით თამაშობ, მის სისტემაში ხარ და შენ უნდა მოირგო ეს ეგზოტიკური იმიჯი და ამტკიცო, რომ შენც ქვიარი ხარ და დასფიცავ რა. იმიტომ რომ ის რო ქვიარია, ამაში ეჭვარას არეპარება. ხო, და ნუ ბოლოს ეს რაც თქვით, რომ აი ეს სქემა ნიშნავს იმ ნორმების დამორჩილებას, რომლებიც ჩაგრავს და რომელიც ფუნქციონირებს შენი ჩაგვრის ხარჯზე. ეხა ეს რას ნიშნავს, რომ დომინანტი დომინანტობას ინარჩუნებს სწორედ იმიტომ, რომ სხვებს ჩაგრავს. თუ სხვები არ დაჩაგრე, შენ დომინანტობას როგორც ასეც ვერ შეინარჩუნებ, ამიტომ მას ჭირდება ეს კლასიფიკაცია. და შენ არ გჭირდება იმიტომ, რომ ზუსტად ამ კლასიფიკაციით შენი ჩაგრები. ძალიან ეს თეორიაში ხო არ ვარ, რაღაცა უფრო მეტი პრაქტიკული მაგალითები ხო არ მოვიყვანო. ეხა სხვა ტიპის კრიტიკა ლიბერალიზმის. როგორც ესე იგი, პირველ რიგში, მეორე რიგში ძალიან მნიშვნელოვანი კრიტიკა არის, რასაც ძალიან ხშირად აკეთებენ ძალიან ბევრი ესეთი ინტერესების ჯგუფები, რაც არის პასუხისმგებლობის დაკისრება ინდივიდზე და მათ ქცევებზე. და დაშვება, რომ ადამიანი იბადება ესეთი რაციონალური ტიპი, თავისუფალი და თანასწორი, ხო ეს არის ლიბერალიზმის საფუძველი, და მე ამ სამყაროში ამ ადამიანმა ახლა რაღაცნაირად უნდა მოახდინოს საკუთარი თავის რეალიზება, ხო? აქ რასაც ვაკეთებთ, ისე რომ მთელი პასუხისმგებლობა სოციალური ცვლილებისაც, თავის ბედზეც, თავის წარმატებაზეც, ყველაფერი ეკისრება უშუალოდ ინდივიდს და გვავიწყდება ის უფრო ფართო სტრუქტურული მიზეზები, რომელიც იწვევს იმას, რომ ყველა ადამიანს თანასწორი შანსი არ აქვს, რომ ერთნაირად რეალისტეს ან ერთნაირად ბედნიერი იყოს. ეს ძალიან ცნობილი კრიტიკა არის. რაც ამ ლოგიკიდან გამოდის და ეს არ ვიცი ამაზე რამდენს ფიქრობთ ხოლმე და მე მგონი რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამაზე ვიფიქროთ, არის ის რომ ადამიანი მაგალითად ლესბოსელი ქალი საქართველოში არის დაჩაგრულიც, რომელიც არსებულ სოციალურ წესრიგში იჩაგრება, არის პასუხისმგებელი იმაზე რომ მოახდინოს ცვლილება
აუცილებლად თვითონ და თუ ამ ცვლილებას ვერ ახდენს თვითონ არის დამნაშავე. ხო? ეხლა აი ეს მაგალითი რა მოგიყვანოთ და ისე რომ სხვა მაგალითი მოგიყვანოთ და არა მხოლოდ სექსუალობაზე დაფუძნებული თუ სექსუალური ორიენტაციის დაფუძნებული აქტივიზმისგან, აქტივიზმიდან. მაგალითად ოჯახურ ძალადობაზე დისკურსი. მე ძალიან ხშირად მსმენია და ამაზე ძალიან ხშირად მიკამეთია და არ ვიცი თქვენ მსმენიათ თუ არა, რომ ქალები თვითონ არიან დამნაშავეები იმაში, რომ ქვრები სახში ცემენ, იმიტომ რომ რატო არ გარბიან? ახლა ეს ქალები რატო არ გარბიან და ამას რა სტრუქტურული მიზეზები აქვს, ალბათ არ გვინდა ამაზე განხილვა, ამის განხილვა დარწმუნებული ვარ, რომ ყველას გესმის. აქ პრობლემა არის ასევე ლოგიკაში. რას ვაკეთებთ ჩვენ? ჩვენ გვაქვს ძალადობა ქალზე, რომელიც არის ჩაგრული და ჩვენ როცა ამას განიხილავთ ანალიტიკური თვალსაჩინოდან, იმის ნაცვლად, რომ პრობლემის ფოკუსი მოვათავსოთ იმაში, რომ ძალადობა არსებობს, ჩვენ პრობლემის ფოკუსს ვათავსებთ ქალში, რომელიც ისევ დაჩაგრულია. ანუ ცხვერს ვაკისრებთ პასუხისმგებლობას საკუთარ ჩაგრულაზე და აქედან გამოსავალზე. და ეს სისტემური პრობლემა არის, არ არის ერთი შემთხვევა, რომ გოგო დაადანაშაულეს გამომწვევად ჩაცმულობაში. ქალები ძალიან ხშირად ამართლებენ, ახლა სუსტი რიცხვი არ მახსოვს, მაგრამ ეხლა ხანს იყო ეს ენდიმის კვლევა, რომელიც ძალიან პოპულარულია და ყველა მიცის, მე მგონი. ქალები ძალიან ხშირად ამბობენ, რომ აი თუ ახლა ქმართ არ დაუჯერებ, შეუძლია რომ ცემო, სან თუ დაუკითხავთ მეზობელთან წახვალ, თუ რაღაცა ისეთები გვაქვს. ხო, ეს ძალიან გავრცელებული ლოგიკაა და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი რომ ხედავდეთ. სად ხდება ამას მე ლოგიკური ფოლოსი, ხო? ლოგიკური ცდომილება. სად ხდება ამ ლოგიკაში ისე გადანაცვლება პასუხისმგებლობის, რომ ძალიან საგრძნობიც არ იყოს რა. შემდეგი კრიტიკა ლგბტ მოძრაობის, ან ლიბერალიზმის არის იდენტობის დაყვანა ერთ შრემდე. რაც ნიშნავს, რომ ძირითადი იარაღი ბრძოლის არის სექსუალური ორიენტაცია, რაც ასევე მისტიფიკაციას უკეთებს და არიმჩნევს იმას, რომ არც ერთ ადამიანს არ აქვს იდენტობის ერთი შრე და რომ ადამიანების ჩაგვრა სტრუქტურულია და იერარქიული და რომ თეთრკანიანი გეი კაცი სან-ფრანცისკოში დღეს საერთოდ განსხვავებულ ჩაგვრას განიცდის თუ განიცდის ვიდრე სომეხი ლესბოსელი ქალი ავჭალაში, პირობითად რომ ვთქვათ, ხო? ინტერსექციური. არა, ნაკლებად ინტერსექციური მიდგომა. ხო, ვერ ხედავს იდენტობის სხვადასხვა შრეებს, რომელიც სხვადასხვანაირ პოზიციაზე ათავსებს ადამიანებს იერარქიის კიბეზე. რამაც მერე გამოიწვია ის პრინციპში და ამაზეც მერე ველაპარაკებთ, რომ ლგბტ მოძრაობაში, რომელიც სექსუალური ორიენტაციაზე დაფუძნებული მოძრაობა იყო, მოძრაობის ლიდერებად ყოველთვის იყვნენ მაღალი სოციალური ფენის წარმომადგენელი თეთრკანიანი კაცები. და ისინი განსაზღვრავდნენ აგენდას, ანუ რა უნდა ყოფილიყო მთელი ამ ჯგუფის მთავარი პოლიტიკური მიზანი. პრინციპში დღემდე ასეა. მაგალითად დღეს დასავლეთში და ჩვენკენ ნაკლებად, მაგრამ დღეს დასავლეთში მთავარი პოლიტიკური მიზანი ლგბტ მოძრაობის არის ქორწინება, თანასწორი ქორწინება. თუ ქორწინებას შევხედავთ როგორც ფენომენს, ეს რა არის, ხო? სინამდვილეში მაგალითად ტრანსგენდერ სექსმუშაკებს ნიუ-იორკში, რომლებიც ყველაზე მეტად დაჩაგრულები არიან თუ ვინმე არის და დამიზადა დაჩაგრული, შავკანიან ტრანსგენდერ სექსვორკერებს, ხო, სექსმუშაკებს. ქორწინების თანასწორობის უფლება ყველაზე ნაკლებად უნდა დედამიწაზე თუ რამე უნდა რა. ჯანდაცვა უნდათ და მეგობრული პოლიცია უნდათ და არ ვიცი, უსაფრთხო სექსის საშუალებებზე ხელმისაწვდომობა უნდათ. ხო, მაგრამ ეს მეორადია ამ წუთას გაგიგიათ, ვინმე რა ქვია, შავკანიანი ტრანსგენდერი სექსმუშაკების ჯანმრთელობის პრობლემებზე ყვიროდეს? იმიტომ რომ ეს რაღაცა იერარქიების არჩევნებას მივყავართ იმაზე, რომ იქამდე რომ ვინც ისედაც პრივილეგირებულია, ისე ვინც განსაზღვროს დღის წესრიგს. კარგი. ახლა იდენტობის პოლიტიკის როგორც ესეთი კრიტიკა, რომელიც სულ გესმის და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამაზე ვილაპარაკოთ. ისე ციტატა და ეს არის ასევე ეს არის ლიზა დუგანი, ესეთი ავტორი არის, რომელიც წერს
წერს როგორ უნდა გავხადოთ საჯარო პოლიტიკა უფრო ქვიარი და იქიდან არის ამოკვეთებული ეს ერთი ცალი ციტატა. ამ ავტორებს თუ დაგაინტერესებთ, მე გამოგიგზავნით, ვინც დაგაინტერესებთ, ხო? რას ნიშნავს თვითონ იდენტობის პოლიტიკა? იდენტობის პოლიტიკა რას ნიშნავს განმარტოთ, მაგრამ რატო არის ხეს პრობლემური როგორც ესეთი, ხო? რას ამბობს ლიზა დუგანი? ლიზა დუგანი ამბობს, რომ იდენტობა მოითხოვს განსხვავებების და ექსკლუზიების შექმნას, იმიტომ რომ იდენტობის ყოველი შექმნა, მაგალითად სექსუალური ორიენტაციის როგორც იდენტობის შექმნა მოითხოვს განმარტებას. რას ნიშნავს? რას ნიშნავს იყო გეი, რას ნიშნავს იყო ლესბოსელი, რას ნიშნავს იყო ბისექსუალი და ტრანსგენდერი. და აი ესეთი განმარტებები ყოველთვის ქმნის გარიყვებს ვიღაცეების, რომლებიც აღმოჩნდებიან ხოლმე თითქოს ასეთი მოჩვენებები კიდეებზე ამ იდენტობის პოლიტიკის და ცენტრში ყოველთვის რჩებიან ეს წარმომადგენლობითი რეპრეზენტაციული ჰომოსექსუალობები, ჰომოსექსუალები, რომლებიც ძირითადად გეი კაცები არიან მაგალითად ამერიკაში. და ისინი, ვინც აი ამ ხატში არ ჩდებიან, რას ნიშნავს იყო კაი გეი, წარმომადგენლობითი გეი, ან რას ნიშნავს იყო გეი, მათი აღიარება ძალიან რთულდება. ხო, იმიტომ რომ შენ რო განმარტო იდენტობა ვინ არის, ვინ ახარ, ხო, რაღაცნაირად უნდა განმარტო. მე მგონი ხა საქართველოშიც გვაქვს ეს პრობლემა, რა, რომ იმისთვის, რომ რაღაცნაირად აღიარებულობა მოიპოვო და იმისთვის, რომ რაღაცნაირად საჯარო დისკურსში ლაპარაკი დაიწყო, უნდა იყო ესეთი ტიპი, ვისი სიტყვაც გარეგნობით დაწყებული, მეტყველების მანერით დამთავრებული, შენი სიტყვა ლეგიტიმური უნდა იყოს შენ სივრცეში, რაღაცნაირად უნდა შეგეძლოს, რომ ამ სივრცესთან მო ისეყარ, რა ქვია, მარგებული. შესაბამისად, რასაც ახლა მე რაც აქ მეტნაკლებად ხდება, ამ თეს ავტომატურად ხდება არის, რომ ვინ არის ესეთი მომგებლური, ხო, ვინ ჩანს, ვინ გვინდა რომ განსაზღვროთ, როგორც წარმომადგენლობითი გეი, ჩვენ გვინდა რომ ქართულ მოსახლეობას ამწუთად რაც ხდება დაუმტკიცოთ, რომ იცი რა არის, გეები ცუდები კი არ არიან, აი ვარდისფერი შავლები კი არ არის, ვიათ დედას ფიცავ არა არა, იცი რა კარგათაცვია, აი ვაფშე არ არიან მანერულები, ხო? ეს ერთი მხრივ ახლა პოლიტიკურად გასაგებია, იმიტომ რომ ამით რაღაცა საფუძველს იმზადებ ბრძოლისთვის, მაგრამ მეორე მხრივ ვისაც ვარდისფერი შარვალი აცვია და ვინცერთან გაზი მან რა დააშალა, ხო იმას შენი პოლიტიკა ეს აფარავს. ეს იყო ესეთი ციტატა, რომელიც თან განმარტე, მაგრამ ახლა რაღაცნაირად ისევ განმარტა. იდენტობა როგორც ესეთი იდენტობა მარტო ეს არ არის, მარტო განმარტება ეს პრობლემა არ არის იდენტობის პოლიტიკას როგორც ესეთი პრობლემა. მეორე პრობლემა რაც აქვს არის ის, რომ როცა შენ ამოსავალი წერტილი არის განსხვავება, შენ ყოველთვის რეაფირმინგს უკეთებ, ანუ ისევ განამტკიცებ ამ მეორე პოლიუსს, რომელიც ყოველთვის ნორმალური ასე უკვე ვთქვით, ესეც ამ კონტექსტშიც მნიშვნელოვანია. დეფინიციაზე უკვე ვილაპარაკეთ, რესპექტაბელურობაზეც მე მგონი ვილაპარაკეთ, ხო ეს? რა ერთი უნდა განმარტო და მე რომელსაც განმარტავ, ხა ეს კიდე რესპექტაბელური უნდა იყოს ძალიან, ხო? სხვანაირად არ გამოვა. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იდენტობის პოლიტიკის კრიტიკა, რომელიც ასევე ლიბერალიზმის კრიტიკას უკავშირდება. ამიტომ გამიჭირდა ამ ლექციის მომზადება, რომ ეს რაღაცები ერთმანეთისგან განცალკევება ძალიან რთული იყო, ისევის, რომ ამ ერთი იდენტობის აღების შენ ამ მთელ იერარქიას, რომელიც შენ ჩაგურს ხარჯზე ფუნქციონირებს, შენ ამას მუდმივად ამყარებ. ეს არის ესეთი შეჯამება.